ზოგადად, ანუ ეს სხვა ეფიაც იმდენ ჯერ თქვით, მოხდება კუს აი დედვაზე არ მომწონს. აი ჭადრაკს თამაშო ორ წელ ნახევარია. ჭადრაკში შესვლა მირჩია ჩემმა ბიძა. ჩემი ბიძა ისნობდა ამ სკოლის დირექტორს და იქიდან თამაშობ ჭადრაკს. მე ძალიან მომწონს ჭადრაკის თამაში. ჩემი პირველი მნიშვნელოვანი წარმატება იყო საქართველოს ჩემპიონატზე 8 წლამდე ჭაბუკთა შორის დავიკავე მეორე ადგილი. ეხლა ხან იყო გამართული 9 წლამდე საქართველოს ჩემპიონატის სკოლებს შორის. იქ გავხდი ჩემპიონი, ერთი პარტიაც არ წამეგია, გავაკეთე ორი ყაემი და მივდივარ რუმინეთში ქალაქ იასიში. მე ძალიან გამიხარდა მართალია, რომ დავიკავე პირველი ადგილი თან დაუმარცხებლად. დღეში მე ცადინობ სადაც მარტო რომ დავდივარ მასწავლებელთანაც და იმასთან ერთად მე საერთოდ გამომდის 4 საათი. 3 საათ ნახევარ და სამარტო სახში მეცარინო 1 საათი საათ ნახევარ. მინდა რომ გავხდე მსოფლიოს ჩემპიონი. იმდენჯერ თქვით ეს სვლა, მაგრამ უფრო ამ ტურნირში რომელიც გახდა სასკოლო ჩემპიონატი საქართველოსი, ჩვენ მოჭადაკეებმა ხისეულად იასპარეზეს. 9 წლამდე ასაკში ჩემპიონი გახდა ნიკა შამათავა. დაუმარცხებლად გამოვა ტურნირი და 9-8 ქულით ხისეულად დაიკავა ჩემპიონობა და მიიღო საგზური მსოფლიო პირველობაზე მონაწილეობისა, რომელიც რუმინეთის ქალაქში ჩატარდება. ტენცია დიდი იქნება. ახლა სხვადასხვაშორის ახლა ეს ტურნირი, რომელიც ჩატარდა თბილისში, ძალიან ბევრი მოჭადრაკე იღებდა, 3-ა თბილისი მოჭადრაკე იღებდა მონაწილეობას და ძალიან დიდი კონკურენცია იყო. თითოეული ნახევარი ქულა გადაწყვეტავდა ამა თუ იმ შედეგს. ასე ვნახავ ჩვენ ვესტებით, რომ ღირსეულად გამოვიდნენ ორივე. და ამტკიცებ, რომ ზუგდიდში მოჭადრაკეები იქნებიან და ღირსეულად გასწრებენ ჯაპანს.